რას ატარებ? კვლევას, სოციოლოგიურ კვლევას ვატარებ. არ ჩემთან დაკავშირებით? არა, 17 მაისთან დაკავშირებით. არა, რა ხდება? რა ხდება 17 მაისს? ანუ იცი რა, ჩვენ ვართ მარნეულიდან, აზერბაიჯანისა ქართულ არხებს დიდად არ გვაქვს ქართულ არხებთან ცნობა. რა თქმა უნდა, რომ აი აქციასთან აი გავარკვიეთ რა. წახვიდოდით ჰომოსექსუალთა საწინააღმდეგო აქციაზე? არ ვიცი. არ იცით? რა ვიცი, არ წავიდოდი. აუცილებლად. რატო? იმიტომ რომ ჰომოსექსუალიზმი არ არის ქართული და ტრადიციული არ არის. ტრადიციული რაც არის, იმას უნდა გაყვე. არანაირი სურვილი არ მაქვს. საწინააღმდეგო. კი, სულ კეტით დავუნტვრებდით შკიპის იმას და 17 მაისთან დაკავშირებით რა მოსაზრების ხართ? რა ვიცი. ანუ რომელ მხარეს არ? არა, მე რა უნდა ყველა ადამიანის ნება თავისუფალი არის რა. არც ვიცი რა ხდება და არც მინდა რომ ვიცოდი. ანუ რა აზრის ხართ ამაზე? რა აზრის ვართ და დავაფიქსირებთ 17 მაისს. Я не признаю такое. Я считаю, что это неморально. არაფერს არ ვფიქრობ, იყოს, ჩატარდეს, არანაირი პრობლემა არ არის. არ მივესალმები, არც მაინც და მაინც ვაპროტესტებ. აი მე იქ საშინელებაა. ვისაც რა უნდა ეს არის. მე იმაზე ვარ, რომ თითოეულმა ადამიანმა უნდა გაითვალისწინოს დედა ეკლესიის აზრი. აი ეს პატრიარქს უნდა დაუჯეროს. და როგორც დედა ეკლესია ბრძანებს, თითოეულმა ადამიანმა ისე უნდა მოექცეს. მე პირადად თუ არა ჰომოსექსუალთა საწინააღმდეგო აქციაზე? მე პირადად აი ვიზიარებ დედა ეკლესიის პოზიციას რა. აი როგორც დედა ეკლესია გვაკურთხებს, აი ისე უნდა მოვიქცე მე. აი როგორც საპატრიარქო ბრძანებს რა. კარგით, და წახვიდოდით თუ არა აქციაზე? ანუ ჩემი პასუხი ის არის, რომ როგორც დედა ეკლესია გვაკურთხებს, მეთქი ისე მოვიქცევით. ანუ თუ იქიდან საჭირო იქნება რომ წავიდე, რა თქმა უნდა წავალ და თუ არ იქნება საჭირო არ წავალ. კარგი. ანუ როგორც დედა ეკლესია მოიქცევა, ისე უნდა მოვიქცე მე. წახვიდოდით თუ არა? საწინააღმდეგო აქციაზე? არა, საწინააღმდეგო აქციაზე არა. კარგით, რატომ? იმიტომ რომ თვლი ჩვეულებრივ ადამიანები არიან და აქვთ გამოხატვის თავისუფლება. არა, საწინააღმდეგო საწინააღმდეგო აუცილებლად. საწინააღმდეგოდ კი. პირველი გავიქცე. თან აუცილებლად რა. რატომ? რატომ? იმიტომ დიახ. იმიტომ არ შეიძლება, იმიტომ რომ არ თავს ნუ გახვევენ, არავინ არ აწუხებს არავის. ეგ შეკითხვა უბრალოდ არ უნდა წასვლა რა, აი რატომ? ქართველები ვართ, ქრისტიანები ვართ და მიტომ. ეგ არის პასუხი. აა ეს რაღაცა LGBT-ების რაღაცა როა? კი, კაცო, მაგაზე კი, კაცო. ერთადერთი ნორმალური პასუხი წავიდოდი პირველი გავიქცევი, შეიძლება თოფი, დანი, თავთობაზე რაც მექნება. ის ხართ ამ თემასთან დაკავშირებით? საერთოდ არ მაქვს მაგასთან. თავს შევიკავებ კომენტარისგან. ამ თემაზე საერთოდ ნუ მკითხავ და ნუ რა გვირს რა. არა გვეყოლებს. რა, რატომ? რა ვიცი რატომ უნდა წავიდე, ანუ არაფერ საწინააღმდეგო არ არის. ზოგადად ანუ აქციების არც ერთ აქციაზე არ დავდივარ საერთოდ. არა. არა. გამარჯობათ. სოციოლოგიურ გამოკითხვას ვატარებთ 17 მაისთან დაკავშირებით რა აზრის ხართ? როგორ? არ გაგვაჩნია აზრი. არ გაგაჩნიათ აზრი? წახვიდოდით ჰომოსექსუალთა საწინააღმდეგო აქციაზე? არა. რატომ? რა ვიცი, რატომ უნდა წავიდე? ანუ ემხრობით? არა, არ ვიმხრობ, მაგრამ აქციაზე არ წავიდოდი. წახვიდოდით ჰომოსექსუალთა საწინააღმდეგო აქციაზე? სურვილის რო ქონდეს მე მაინც ვერ წავალ. რატომ? მე ცხოველებთან ვმუშაობ, ცხოველს არ ვღალატებ ვიღაც ვიღაცეების გამო რა, გამორიცხულია. Ну, знаете, женщина женщина, ну это тоже, конечно, нехорошо, но посмотреть бы хотел. მოდით ჯერ ევროპაში სხვა მიზნით შევიდეთ, ხო? სხვანაირად გაუტოლდით ევროპას და აი მერე ვნახოთ რა, ალბათ არც არ იქნება. რა. და ჩვენ ვართ ქრისტიანები ვართ რა. ქრისტიანები ვართ და პირველ რიგში ვართ ჩვენ ჩვენი სარკმელი არ შეიძლება. მაინც ასე თუ ისე. იმის მაგივრად რომ ფერი პარადები ატარონ და სამკურნალო რაღაცა უნდა ჩამოყალიბდეს და იქ უნდა უკურნალონ რაღაც. ტვინზე, ტრაკზე, რა ვიცი მე რა წყაზე.